მოგესალმებით. დღეს მინდა გაგაცნოთ ჩემი და ზალ წერეთლის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები. აუდიო მასალის სპექტრული ანალიზით გამოვლენილი ბგერათარიგი. 2011 წლის მარტის თვეში საპატრიარქოს გალობის ცენტრის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, რომლის ხელმძღვანელი იყო მალხაზ ერქვანიძე, მე და ზალწერეთელმა დავიწყეთ არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილი საგალობლების ბგერითი სიხშირეების გაზომვა. ეს სამუშაო მიზნად ისახავდა ბგერათარიგისა და კილოების გამოვლინებას. გაზომვა მიმდინარეობდა შემდეგნაირად. პროგრამა Adobe Audition-ში, ვახტენდი არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილი საგალობლების პირველი ხმის, ანუ მთქმელის გაზომვას პროგრამაში არსებული სპექტრული ანალიზის მეშვეობით. Როგორც ხედავთ, წითელი ისრებით მითითებულია მონიშნული ბგერა ზემოთ და ამ ბგერის სიხშირე ჰერცებში ქვემოთ. ბგერის სიხშირის გვერდით ფრჩხილებში ისიც კი მითითებული, რა ბგერასთანაა ახლოს ეს ბგერა და რამდენი ცენტითაა მისგან დაშორებული. ამ შემთხვევაში ესაა მცირე ოქტავის ფა, ოღონდ 6 ცენტით მაღალი. აღნიშნული საგალობლები გადამქონდა ნოტებზე პროგრამა ფინალში და ნოტებს თავზე ვაწერდი შესაბამის სიხშირეებს, რომლებსაც მიჩვენებდა პროგრამა Adobe Audition-ის სპექტრული ანალიზი. როგორც ხედავთ, ყველა ბგერას თავზე აწერია საკუთარი სიხშირე ჰერცებში. აღნიშნულ მონაცემებს უგზავნიდი ზაალ წერეთელს, რომელიც შესაბამისი პროგრამებით ახდენდა საგალობლის მასშტაბით ბგერათარიგისა და კილოების დადგენას. გამოყავდა რა თითეული ბგერის საშუალო სიხშირე და ითვლიდა მათ შორის მანძილებს. როგორც ხედავთ, ცხრილში ჩამოწერილია მუხლის ნომერი, ნოტის ნომერი, ნოტის სიხშირე ჰერცებში, მომდევნო ნოტის სიხშირე ჰერცებში და ბოლოს მანძილები ცენტებში, ყოველ მომდევნო ბგერას შორის. თავდაპირველად გავზომეთ არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილი ტროპარების ხმები. მხოლოდ პირველი ხმა, ანუ მთქმელი. გაზომემაც ხატყო, რომ აბსოლუტურად ყველა ტროპარის ხმას საკუთარი ბგერათარიგი და კილო გააჩნია. შეგახსენეთ, რომ ერქომაიშვილის ჩანაწერებში მოგვეპოვება ტროპარის მხოლოდ 6 ხმა, აკლია ტროპარის მესამე და მეხუთე ხმები. ამის შემდგომ 2012 წლის იანვარში უკვე საპატრიარქოს გალობის ცენტრის პროექტის ფარგლებს მიღმა, გავზომეთ ცნობილი მგალობლების, დიმიტრი პატარავას, ვარლამ სიმონიშვილისა და არტემ ერქომაიშვილის მიერ სამხმაში ჩაწერილი 11 საგალობლის, ეგრეთ წოდებული 11 მარგალიტის პირველი ხმა, თქმელი, ანუ დიმიტრი პატარავას ხმა. როგორც ხედავთ, ყველა ბგერას არაწერია სიხშირე, ვინაიდან სამხმიანი საგალობლების გაზომვა დიდ სირთულეებთანაა დაკავშირებული. უმეტეს შემთხვევაში პირველი ხმის სიხშირე სპექტრული ანალიზი არაჩვენებს და ის საძებნია სპექტრულ ანალიზში მოცემულ უამრავ სიხშირეს შორის. ხშირია შემთხვევა, როდესაც სპექტრული ანალიზი ობერტონის სიხშირეს აჩვენებს, ან რეალურ ბგერაზე 2-3 და მეტჯერ მაღალ, ან დაბალ სიხშირეს. ამ შემთხვევაში მოცემული სიხშირეები უნდა გავყოთ შესაბამისად 2-ზე, 3-ზე და ასე შემდეგ, ან გავამრავლოთ. არის შემთხვევები, როდესაც ბგერა საერთოდ არ იზომება, მაგრამ ეს ბგერა აუცილებელია მონაცემისთვის. ასეთ შემთხვევაში მოცემულ ბგერას ვაყოლებდი საკუთარ ხმას, როდესაც ის გაუთანაბრდებოდა ჩანაწერის ბგერას ვიწერდი და შემდგომ ვზომავდი სპექტრული ანალიზის მეშვეობით. რა თქმა უნდა, ასეთი მეთოდით მიღებული შედეგები ბევრ შეიძლება პირობითად მოეჩვენოს, თუმცა ქვემოთ ამაზეც მოგახსენებთ. გავაგრძელოთ 11 მარგალიტზე საუბარი. გაზომების და დაანგარიშების შედეგად წავაწყდით მეტად უცნაურ და მოულოდნელ მოვლენას. მოცემული საგალობლების მასშტაბით ზაალ წერეთლის მიერ ბგერათა საშუალო მაჩვენებლების დაანგარიშება მცხადყო, რომ 11-ვე საგალობლის პირველი ხმა, ანუ მთქმელი, ერთ ბგერათარიგშია და ამასთანავე 1 კილოში. მაშინ, როდესაც 11-ვე საგალობელი სხვადასხვა ჟანრის, ხმის და განწყობისა, აღმოჩნდა, რომ 11-ვე 1 კილოშია. აღმოჩნდა, რომ საკუთრივ ბგერათარიგია ისეთი, რომ მხოლოდ 1 კილოს არსებობის საშუალებას იძლევა. ბგერათარიგი კი ასეთია. არის 8 საფეხურიანი ოქტავა, თუმცა საფეხურებს შორის მანძილი არის თანაბარი, ანუ დაახლოებით 170 ცენტი, როგორც ეს დაბლა, გამოვლენილ ბგერათარიგშია მითითებული რიცხვების სახით.
დაახლოებით იმიტომ ვამბობთ, რომ 10, 20 და თუნდაც 30 ცენტის მერყეობა არაფერს ცვლის, რადგან სიმღერის ან საგალობლის ჟღერისას ამ მერყეობას ადამიანის ყური თითქმის ვერ აღიქვამს. მაგალითისათვის მოგასმინინებთ 10, 20 და 30 ცენტიან განსხვავებებს. ჯერ მოусმინოთ 10 ცენტიან განსხვავებას. Ახლა 20 ცენტიანი განსხვავება ვნახოთ. ახლა კი 30 ცენტიანი განსხვავება. მაგალითისათვის მოვიტანთ იმავე არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილ საგალობელს დღეს ცხოვრებისა. ესაა ხარების მეოთხე ხმის ტროპარი. პირველი ოთხი ბგერა არის ერთი და იგივე. გაზომების შედეგად კი გამოვლინდა, რომ ამ ბგერებს შორის არის მერყეობა 50 ცენტი, ხოლო ადამიანის ყური მათ აღიქვამს როგორც ერთი და იგივეს. როგორც ხედავთ ზედა ნიმუში, პირველ და მეორე ბგერას შორის დაშორება არის თითქმის 50 ცენტი, ხოლო მეორე და მესამე ბგერას შორის თითქმის 40. ასეთივე მდგომარეობა არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილ საგალობელში სიტყვისა ღვთისა, ესაა წმინდა ნინოს ტროპარი. აქაც პირველი ოთხი ბგერა ერთი და იგივეა, თუმცა მათ შორის მერყეობა თითქმის 60 ცენტია. ახლა კი ვნახოთ 60 ცენტიანი განსხვავება გაბმულ ბგერაზე, რომელიც დამარცვლილზე არ აღიქმება. დაუბრუნდეთ 11 მარგალიტს. შედეგად მივიღეთ, რომ 11 მარგალიტის პირველ ხმაში გვაქვს მხოლოდ 1 კილო, ვინაიდან ოქტავის ფარგლებში მეზობელ ბგერებს შორის მანძილი არის ერთნაირი. ამის შემდგომ გავზომეთ გიგო ერქომაიშვილის გუნდის მიერ სამ ხმაში ჩაწერილი საგალობლის შობა შენი უხსნელ არს პირველი ხმა, ანუ მთქმელი. აქაც იგივე ბგერათა რიგი და კილო მივიღეთ. როგორც ხედავთ, დაბლა გამოვლენილი ბგერათა რიგია მითითებული, სადაც ბგერებს შორის მანძილებია ნაჩვენები. მანძილები თითქმის თანაბარია, მაქსიმალური გადახრა 8 ცენტი. შედეგი თითქმის იგივე იყო არტემ ანანია და ვლადიმერ ერქომაიშვილების მიერ ჩაწერილი ორი სამხმიანი საგალობლის შეხარ ვენახის და სიყვარულმან მოგიყვანას პირველ ხმაშიც, ანუ მთქმელში. როგორც ხედავთ, შენხარ ვენახში გამოვლენილ ბგერათა რიგში მაქსიმალური გადახრაა 10 ცენტი. სიყვარულმან მოგიყვანაში გამოვლენილ ბგერათა რიგშიც ასევე 10 ცენტია მაქსიმალური გადახრა. ჩავლეიშვილის გუნდის მიერ შესრულებული ორი სამხმიანი საგალობლის შენ რომელმან განანათლეს და სიყვარულმან მოგიყვანას პირველ ხმაშიც, ანუ მთქმელში, თითქმის იგივე ბგერათა რიგი მივიღეთ, თუმცა ამ უკანასკნელში ოდნავ მოშორებული. როგორც ხედავთ, შენ რომელმან განანათლეში გამოვლენილ ბგერათა რიგში მაქსიმალური გადახრა 15-16 ცენტი. ხოლო სიყვარულმან მოგიყვანაში თითქმის 25 ცენტი. ამ სლაიდზე თავმოყრილია ჩვენი გაზომების ძირითადი შედეგები. ეკრანის ზედა ნაწილში მოცემულია თანაბარდაშორებული ბგერათა რიგი ერთმანეთის ტოლი 7 რიცხვის, ბგერათა რიგის მეზობელი საფეხურების სახით, რომელთა შორის მანძილია 171 ცენტი. აღქმის გასაადვილებლად წარმოდგენილ ცხრილში რიცხვები დამრგვალებულია. ქვევით კი ნაჩვენებია 17 საგალობლიდან გამოვლენილი ბგერათა რიგები, კვლავ მანძილთა შვიდეულები. მწვანე უჯრებში მოცემულია გადახრები 171 ცენტიდან. როგორც ხედავთ, გადახრა ძირითადად ძალიან უმნიშვნელოა, ნაკლებია 10 ცენტზე და ვერ აღიქმება ყურის მიერ. ყველაზე დიდი გადახრაა 24 ცენტი, რაც აგრეთვე არ არის აღქმადი. ამიტომ 17-ვე შემთხვევაში ფაქტიურად საქმე გვაქვს თანაბარდაშორებულ ბგერათა რიგთან. მიღებული შედეგებიდან გამომდინარე ვარაუდები.
Მიღებული შედეგებიდან გამომდინარე ვივარაუდეთ, რომ ეს ბგერათა რიგი და შესაბამისად კილოც იყო ზოგად ქართული. გადავწყვიტეთ ამ ბგერათა რიგში აგვეჟღერებინა სხვადასხვა სკოლების საგალობლები და სხვადასხვა კუთხის ხალხური სიმღერები. კომპიუტერის მეშვეობით საკუთარი ხმით ჩავწერეთ ჩვეულებრივი მაჟორული გამა 2.5 ოქტავის დიაპაზონში. Titeol bgeras vajgherebdi 10 tsamis manzilze. Shemdgom imave Adobe Auditionis meshveobit bgerebi davaqene saciro sikhshireebze, anu oktavis farglebshi 8 mezobeli bgera tanabrad davashore ertmanets. Davqavit salkeul bgerebat da shevkmeni sakutari khmis banki. Tsarmogidgent kompyuteris mier chemi tembrit gajgherebul dagmaval gamas zemotxsenebul bgera tarikshi. Ახლა წარმოგიდგენთ დაღმავალი ტეტრაქორდების ერთ და სამხმიან ვარიანტებს იმავე ბგერათა რიგში, რომლებიც ეგრეთ წოდებული ქართული კადანსით მთავრდება. Შემდგომ პროგრამა 100 პროს მეშვეობით ავაჟღერეს სხვადასხვა საგალობლები ჩემი ტემბრით. თავდაპირველად 100-ში შევიტანე შემოქმედის სკოლის საგალობლები. მინდა ორიოდე სიტყვა მოგახსენოთ ჩემ ვარაუდზე, რომელიც შეეხება ხმათა შეწყობის პრინციპს. ვფიქრობ, რომ ქართულ საგალობელსა თუ სიმღერაში აუცილებელია დაცული იყოს ოქტავისა და კვინტის სისუფთავე, რადგანაც ეს ინტერვალები ბუნებაში სუფთა სახით გვხვდება, გულისხმობ ობერტონებს. მოგახსენებთ, რომ ჩვენ მიერ გამოვლენილი ბგერათა რიგის მიხედვით, თუკი ოქტავას, რომელიც 1200 ცენტს შეადგენს, ზუსტად 7 ნაწილად გავყოფთ, კვინტა გამოვა 686 ცენტი, მაშინ როცა სუფთა კვინტა 700 ცენტია. ანუ სუფთა ინტერვალიდან დაშორებულია 14 ცენტით. როდესაც ასეთი დაშორებით ისმის კვინტა, იგი იწვევს მცირე უსუფთავობის შეგრძნებას. Საქმე ისაა, რომ თუკი მომღერალი იღებს ჯერ ერთ ბგერას, ხოლო შემდგომ მისგან ასეთი კვინტით დაცილებულ ბგერას, ანუ მღერის მელოდიურ ინტერვალს, უსუფთავობის შეგრძნება არაა, ვინაიდან ყური ამ 14 ცენტს ვერ აღიქვამს. აღიქვამს მხოლოდ მაშინ, როდესაც ორივე ბგერა ერთდროულად ჟღერს, ანუ ჰარმონიული ინტერვალის ჟღერისას. წარმოგიდგენთ კომპიუტერის მიერ ჩემი ტემბრით გაჟღერებულ არასუფთა კვინტებს. Ჯერ კვინტას, როგორც ჰარმონიულ ინტერვალს, ხოლო შემდგომ, როგორც მელოდიურს. დაუბრუნდეთ ჩემ მიერ აჟღერებულ საგალობლებს. Როგორც მოგახსენეთ, თავდაპირველად ავაჟღერე შემოქმედის სკოლის რამოდენიმე საგალობელი. Პირველ რიგში ეგრეთ წოდებული 11 მარგალიტის მიხედვით, შემდგომ ერქომაიშვილის და სხვათა ჩანაწერების მიხედვით, რომლებიც აბსოლუტურად სხვადასხვა ჟანრისა და ხმის იყო. შედეგი იყო მოულოდნელი, აბსოლუტურად ყველას ჰქონდა ლოგიკური და გამართული ჟღერადობა. შემდგომ გადავედი გელათის სკოლის საგალობლებზე. თავდაპირველად ჟღერადობა უცნაური და უჩვეულო მეჩვენა. Თუმცა მალევე დავასკვენი, რომ ეს შესაძლოა იმის ბრალი ყოფილიყო, რომ ჩვენ არასოდეს მოგვისმენია ამ სკოლის საგალობლები დედანში. არ გაგვაჩნია კომპეტენტური მგალობლების მიერ ნათქვამი ამ სკოლის საგალობლების ჩანაწერები. გაგვაჩნია მხოლოდ ნოტების სახით შემორჩენილი მასალა, რომლებსაც ალტერაციის ნიშნები ძირითად შემთხვევებში ნომინალურად აქვს დასმული. მოგეხსენებათ, ჩვენ ამ საგალობლებს რედაქტირებული ალტერაციის ნიშნებით ვგალობთ, და ამ 25 წლის განმავლობაშიც ყური შესაბამის ჟღერადობას მივაჩვიეთ. განსაკუთრებით უჩვეულო იყო ტერციების ჟღერადობა. ამ ბგერათა რიგში ტერცია არის ზუსტად დიდი და პატარა ტერციების შუაში, დაახლოებით 350 ცენტი. წარმოგიდგენთ კომპიუტერის მიერ ჩემი ტემბრით გაჟღერებულ ტერციებსა და სამხმოვანებას. გელათის სკოლის საგალობელთა უჩვეულო ჟღერადობა გამოიწვია ამ ტერციების პარალელიზმების სიხშირემ, რაც შემოქმედის სკოლის საგალობლებში შედარებით ნაკლებად გვხვდება.
Uçuyorlu da uçna urma şekzini bam gadayara, rodesat gelat iskolis erti da imave sagalobel sam otxcer movusminet. Tumca es akma ratkma unda subyekturi. Şemdgom, moçemul geratarikşi avatsi kart kakhur iskolis randenime sagalobeli. Ak şekzini ba daakhloebit isetive iqo, rogoriz gelaturi sagaloblebis mosmenisas. Tumca nakleba duçuyorlu. Şemdgom, etapi iqo kartvoli khalkhuri simgherebis ajghereba. Moçemul geratarikşi avatske titkmis qvela kutxis svadasva janris simghera da absoluturat qvelas khonda logikuri da gamartuli jgheradoba. Tumca imasas davzent rom zogierti simgheris esa tu is detali ar gavda konkretuli chanatseris, anu dedanis imave detals. Mizes mogaxsenet shemdgom natsilshi. Pardi da shinpardi. Ioane Batonishvilis kalmasobashi metodisa da Ioanes gabaasebashi khvtebit aset dialogs. Metodi ekitkheba: Raoden gvalobs galobisa khma? Ioane pasukhobs: Qovels kveqanashi, ese igi Saberznets, Evropias, Arabias da svata shoris ars 8 khmat ganqupili galoba da am sakhit chvenshiats, romel amazet meti sheuzlebel ars, amistvis romel sakravta pardebis rvani arian. Რომელიცა თვითეული მათგანი ჯამსა დაკვრისასა გამოსცემენ სხვადასხვა სახეთ ხმათა, ხოლო კანკლედი, რომელ არს შიმფარდად წოდებული, იგი მცირედ უკვე განესხვავების კილოს მშვენიერებისათვის, და რაგვარათაც საკრავსა შინა იხმარება, ეს სახედვე გალობასა შინაცა, და ესეც წარმოებს ისევ რვა ხმათაგან. აქ ყურადღება მიიქცია ორმა ტერმინმა, ესენია ფარდი და კანკლედი, რომელ არს შიმფარდად წოდებული. Თავდაპირველად დავაზუსტოთ ტერმინი ფარდის მნიშვნელობა. სულხან საბასთან ამ სიტყვას ასეთი განმარტება აქვს: ფარდი, ტოლი, ტოლიტოლ, ცალი. ამ სიტყვიდან იწარმოება სიტყვები: ტოლფარდი, შეფარდება, თანაფარდი, ფარდობიტობა და ასე შემდეგ. სიტყვა ფარდს ივანე ჯავახიშვილთან სხვა მნიშვნელობით ვხვდებით. ესაა დასაკრავ ინსტრუმენტზე, მაგალითად ფანდურზე არსებული დანაყოფები, რომლებსაც სულხან საბასთან საქცევები ეწოდება. Ივანე ჯავახიშვილს მოაქვს გრიგოლ ორბელიანის წყარო, სადაც ეს სიტყვა ამ მნიშვნელობითაა გამოყენებული. ამავე მნიშვნელობით იყენებენ ამ სიტყვას თანამედროვე პედაგოგები, რომლებიც ზემოთხსენებულ ინსტრუმენტზე დაკვრას ასწავლიან. ასევე იყენებენ რუსულ ტერმინს ლადს, ფანდურის ლადები და ასე შემდეგ. დასაშვებია ვივარაუდოთ, რომ ეს სიტყვა კალმასობაშიც ამ მნიშვნელობითაა გამოყენებული, თუმცა ამ შემთხვევაში საინტერესოა, რატომ ჰქვია საქცევს სწორედ ფარდი და არა სხვა რამ. Მოგახსენებთ, რომ ჩვენ მიერ გაზომილ იქნა ხალხური ფანდურის ტიპური ნიმუშები და მათშიც სწორედ ის ბგერათარიგი გამოვლინდა, რაც 11 მარგალიტში. გულისხმობთ თანაბარდაშორებულ ბგერათარიგს. ჩვენი აზრით, ეგრეთ წოდებულ საქცევებს სწორედ იმიტომაც ჰქვია ფარდები, რომ ბგერები თანაბრად, ანუ ტოლად არიან დაშორებული ერთმანეთისაგან. წარმოგიდგენთ ჩვენ მიერ გაზომილი ფანდურის ჟღერადობას და მასში გამოვლენილ ბგერათარიგს. Როგორც ხედავთ, ბგერები თანაბრადაა დაშორებული ერთმანეთისაგან. Thank you.
აღსანიშნავია, რომ ზოგადად ფანდურის საქცევები ტოლი ზომისანი არ არიან, ვინაიდან ამ შემთხვევაში ბგერები არ იქნებოდა თანაბრად დაშორებული ერთმანეთისაგან და მივიღებდით სხვადასხვა ბგერათა რიგებსა და კილოებს. ამ ექსელის ფაილს ჩვენ ვუწოდეთ იდეალური ფანდური. ფანდურის საქცევების სიგანეები დამოკიდებულია მანძილზე ჯორაკიდან პირველ ტიხრამდე. წარმოდგენილ სურათზე ეს მანძილია 25 სანტიმეტრი. Მისი ცვლილება გამოიწვევს ბესვეთში მოცემული საქცევების სიგანეების ავტომატურ გადაანგარიშებას ისე, რომ ბგერათა რიგი კვლავ თანაბარ დაშორებული დარჩეს. ფანდურის მიერ გამოცემული ბგერების სიხშირეები, დესვეტი, დამოკიდებულია აგრეთვე სიმში ტალღის გავრცელების სიჩქარეზე. ეს სვეთში მოცემულია მეზობელ ბგერებს შორის მანძილები ცენტებში. ეს მანძილები უცვლელი დარჩება იმის მიუხედავად, თუ რა მანძილს დავაყენებთ ჯორაკიდან პირველ ტიხრამდე. ეს ცხრილი ერთგვარი რეცეპტია კარგი ფანდური დასამზადებლად. დაუბრუნდეთ კალმასობას. ჩვენი აზრით, კალმასობაში ნახსენები ფარდი მიუთითებს ერთმანეთისაგან თანაბრად დაშორებულ ბგერებზე. რვახმად განყოფილი გალობა და ამ სახით ჩვენშიაც, რომელ ამაზედ მეტი შეუძლებელ არს, ამისთვის რომელ საკრავთა ფარდების რვანი არიან. ჩვენი აზრით, აქ სწორედ ოქტავის ფარგლებში 8 თანაბარი ბგერა იგულისხმება. და თუ ეს ასეა, მაშინ ეს განამტკიცებს ჩვენ ვარაუდს თანაბარდაშორებულ ბგერათა რიგთან და კილოსთან დაკავშირებით. ახლა ვნახოთ, რას ნიშნავს ტერმინი კანკლედი, რომელ არს შინფარდად წოდებული. სულხან საბა ორბელიანთან სიტყვა კანკლედს აქვს შემდგომი განმარტება. კანკლედი, ბადის სახე ფანჯარა, რკინის ფანჯარა. სიტყვა შინფარდის მნიშვნელობას ვერსად მივაკვლიეთ. ჩვენი აზრით, შინფარდი არის სივრცე ორ კონკრეტულ ბგერას შორის, რომელიც მგალობელს ან ინსტრუმენტზე შემსრულებელს შეუძლია გამოიყენოს კილოს გასამშვინებლად. ვფიქრობთ, აქ საუბარია შემსრულებლის მიერ რომელიმე ფარდის გადახრაზე გემოვნებისამებ. ანუ იმპროვიზაციული შემსრულებლობის პირობებში ბგერათა რიგის ბგერების სიმაღლის სხვადასხვა დროით მონაკვეთზე სხვადასხვა ხარისხით შეცვლაზე კილოს გამშვენებისათვის. ნაწარმოების კილოურ კონფიგურაციაში კილოს კოლორირების შემოტანაზე. ჩვენი აზრით, სწორედ ეს იგულისხმება კალმასობაში, როდესაც საუბარია კანკლედის, ანუ შინფარდის კილოს მცირედ გამშვენებისათვის გამოყენებაზე. უხეში მაგალითისათვის, გვაქვს მოცემული დო მაჟორული გამა, რომელიც უნდა იმღეროს მომღერალმა, მაგრამ მას გაუჩნდა სურვილი, რომ ნოტა მი დაადაბლოს და იმღეროს მი ბემოლი. ამ შემთხვევაში თანამედროვე მუსიკოლოგიური გაგებით საქმე გვექნება კილოურ გადახრასთან ან მოდულაციასთან. კალმასობის მიხედვით კი ეს კილოს გამშვენებაა, ისიც მცირედ, რომელიც მგალობელს შეუძლია გამოიყენოს კილოს მშვენიერებისათვის. ხოლო კანკლედი, რომელ არს შინფარდად წოდებული, იგი მცირედ უკვე განესხვავების კილოს მშვენიერებისათვის. და რაგვარათაც საკრავსა შინა იხმარება, ეს სახედვე გალობასა შინაცა და ესეც წარმოებს ისევ 8 ხმათაგან. ჩვენი აზრით, აქ სწორედ კილოს კოლორირება იგულისხმება. ტერმინმა შინფარდმა, თუ კი მას მივანიჭებთ იმ მნიშვნელობას, რაც ზემოთ აღწერეთ, ნათელი მოჰფინა არტი მერქომაიშვილის მიერ ჩაწერილ საგალობლებში გამოვლენილი ბგერათა რიგებისა თუ კილოების თავისებურებებს. თუ კი დავუშვებთ, რომ იგი ხშირად იყენებდა შინფარდებს, ანუ ძირითადი ბგერიდან გადახრილ ბგერებს, მაშინ საგალობლის მასშტაბით მივიღებდით სხვადასხვა ბგერათა რიგებს და შესაბამისად სხვადასხვა კილოებსაც. საინტერესო შედეგები მივიღეთ არტემ ერქომაიშვილის მიერ ჩაწერილი საგალობლის მოვედით და ვსვათ პირველი ხმის, ანუ თქმელის და ანანი ერქომაიშვილის არტემიზმის მიერ ჩაწერილი იგივე საგალობლის პირველი ხმის გაზომვის შედეგად. გაზომვებმა ცხადყო, რომ ერთი და იმავე საგალობელში გამოვლინდა სხვადასხვა ბგერათა რიგები და კილოები, თუმცა მსმენელი აღიქვამს როგორც ერთი და იგივე ჟღერადობის საგალობელს. როგორც ხედავთ, სხვადასხვა დაშორებებით გადადიან ერთი და იგივე ბგერებზე. ამან კიდევ მეტად დაგვარწმუნა იმაში, რომ არტემ ერქომაიშვილიც და ანანია ერქომაიშვილიც მოცემული საგალობლის განმავლობაში სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ბგერებზე იყენებდნენ ეგრეთ წოდებულ შინფარდებს, ანუ გადახრილ ბგერებს. თუმცა ვერცერთზე ვერ იტყვით, რომ შეცდომით გალობს. იგივე საგალობელი ავაჟღერეთ 11 მარგალიტის საგალობლებში გამოვლენილ ბგერათა რიგში, ანუ შინფარდების, გადახრილ ბგერების გარეშე, და მისი ჟღერადობაც აბსოლუტურად ლოგიკური და გამართული იყო. მაგალითის სახით გვინდა ასევე მოვიტანოთ არტემ ერქომაიშვილის მიერ ნაგალობები მოციქული, წმინდა ნინოს მეორე ხმის კონდაკი.
Ta igive sagalobeli romelsats ertad amboben tkmeli Badri Toidze, mozakhili Anzor Erkomayishvili da bani Artem Erkomayishvili. Moçemul sagalobelshi frazas ganstsavluli Artem Erkomayishvili ajgherebs shemdeg gerebze. Spetsialurad gavaketet transponireba, torem chanazershi upro dabal registrshi galobs. Ese igi Artem Erkomayishvili ambobs ase. Mi fa sol, fa mi re, mi re do, re. Xolo Badri Toidze ajgherebs shemdegom gerebze. Mi fa sol Pa mi re, mi bemol re do, re. İgi yunt gomareoba frazashi qovelta saqmrtota. Tsarmogidgent Artem Erkomayishvilisa da Badri Toidzis mier namger am monakvetebs. Ախսանիշնავია რომ Արտեմ Երկոմայիშვილს არ გაუჩერებია Բադրի Թոիძე და არ მიუწია შენიშვნა არასწორი ბგერის გამო. Ანუ მომღერალს მგალობელსა თუ საკრავზე შემსრულებელს, ოღონდ ისეთ საკრავზე რომელსაც ფიქსირებული საქცევები არ გააჩნია, აქვს თავისუფლება რომ ესა თუ ის ბგერა მეტნაკლებად გადახაროს სურვილისამებრ. Მაგალითისათვის მოვიტანთ საჩონგორო დასაკრავს იადონი, რომელსაც ასრულებს ქობულეთელი იუსუფ ვერულიძე. İgi qoveli muxlis sakadanso natsilshi ert-ert bgeras 70-80 sentit adableps. Ახვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ეგრეთ წოდებული შიმფარდი არ მდებარეობს ზუსტად ფარდების შუაში, როგორც ეს ფორტეპიანოზეა თეთრ კლავიშებს შორის მდებარე შავი კლავიშების სახით, ანუ 100 ცენტის დაშორებით. Artem Erkomayishvilis საგალობლების გაზომვებიდან გამოვლენილი შედეგებით თუ იმსჯელებთ, ეს არის დაახლოებით 40-60 ცენტი. Თუ კი გვერდიგვერდ მყოფ ბგერებს შორის უნდა იყოს 171-172 ცენტი, Artemis ზოგან 110-120-130 ცენტით დაშორებას აკეთებს. Zogan 200-210 an 220 sentitats ki. Aris 80 sentiani dashorebis shemtkhovebis, anu bgeris gadakhra titkmis 9 tonit. 40 sentiani shimpardebis gatvalisinebit avajgheret zemotkhsenebuli khalkhuri simgherebi da miviget savsebit realuri da chanatserebtan detalebshi miakhloebuli jgheradoba. Am natsilis dasqnis sakhit gvinda vtkvat rom chveni azrit gvaqs erti bgeratarigi romelsats pirobitat davarkvit tanabar dashorebuli. Şesababisat ამ ბგერათარიგის მახასიათებლებიდან გამომდინარე გვაქვს 1 კილო, რომელიც მგალობელს, მომღერალს თუ საკრავზე შემსრულებელს შეუძლია შეალამაზოს ზოგიერთი ბგერის გადახრით. Აქვე დავამატებთ, რომ შიმფარდის, ანუ გადახრილი ბგერების გამოყენება მხოლოდ შეზღუდული სახით ხდება ფანდურზე, ჩანგზე, ჭიბონზე, გუდასტვირზე და სხვა ისეთ ინსტრუმენტებზე, რომელთაც ფიქსირებული ბგერები გააჩნიათ. Ადამიანის ხმით გაჟღერებული ბგერის მერყეობის შესახებ. ჩემ მიერ ჩატარებული იქნა ასეთი ექსპერიმენტი. Პროგრამა ფინალში შევქმენი ფამიკ სოლიდიური გამა, სამწამიანი ბგერებით. Შემდგომ გავიკეთე ყურსასმენები, ზემოთხსენებულ პროგრამას ავაჟღერებინე შექმნილი გამა, რომელსაც ავაყოლე საკუთარი ხმა. Პარალელურად საკუთარ ხმას ვიწერდი პროგრამა Adobe Audition-ში. Ამის შემდგომ ჩემ მიერ ჩაწერილი ხმა გავზომე. Მოგეხსენებათ, ტემპერირებულ ბგერათარიგში მთელი ტონი უდრის 200 ცენტს, ხოლო ნახევარი ტონი 100 ცენტს. ჩემ მიერ ნამღერ გამაში მთელ ტონებზე 200 ცენტის ნაცვლად მივიღე 181, 195, 221, 202 და 178 ცენტიანი მანძილები. ხოლო ნახევარ ტონებზე 100 ცენტის ნაცვლად მივიღე 86 და 112 ცენტიანი მანძილები. Şemdgom gavimeore igive da şedegit daakhlobit igive miiğe. Es mashin rotsa mesmoda kompyuteris mier gajgherebuli bgera da me mkholot khmas vaqolebdi. Amis shemdeg vtsade da motsemuli gama kompyuteris gajgherebis gareshe damoukideblat vimghere. Şedegi mains daakhlobit igive miiğe. Chem mier ajgherebuli gamebis da musikaluri frazebis mashtabit bgerata daangarishebam shemdegi bgeratarigi gamoavlina. Როგორც ხედავთ, ბგერათარიგი საკმაოდ ახლოსაა ტემპერირებულთან და მაქსიმალური გადახრა შეადგენს მხოლოდ 13 ცენტს.
Musikalur smelas namdvelad arvuchivi, tumtsa rogorc chans mzgavsi merqeobebit chveulebrivi movlena vokalur shemsrulobashi, rats rogorc Artemis, aseve Pataravas, Gigos da Samuelis chanatserimas daadastura. Gamovlenili bgeratharegis tvisebebi. Მიუხედავად იმისა, რომ კილო ერთია, მოცემულ ბგერათარიგში გაჟღერებულ სხვადასხვა სიმღერებსა თუ საგალობლებს სრულიად განსხვავებული ჟღერადობა გააჩნიათ, სხვადასხვა მიხრილობისანი არიან. მაგალითისათვის, ავაჟღერეთ ფილიმონ ქორიძის ერთ-ერთი პარტიტურიდან ერთ-ერთი საგალობლის ხუთხმიანი მონაკვეთი, სადაც თანმიმდევრობითაა 4-5 სამხმოვანება. ყველას სხვადასხვა მიხრილობა აქვს, ზოგს მინორული, ზოგს მაჟორული. გთხოვთ მოისმინოთ. Თუ რა იწვევს სამხმოვანებების სხვადასხვაგვარ ჟღერადობას, ჯერ კიდევ კვლევის საგანია. მოცემული ბგერათარიგის თავისებურებებიდან გვინდა აღვნიშნოთ, რომ სიმღერის ან გალობის დროს შემსრულებელმა რომელიმე მუხლის შეცდომით სხვა საფეხურიდან თუ დაიწყო, მას არ მოუწევს ალტერაციის ნიშნის გამოყენება, ვინაიდან ისევ იმავე ბგერათარიგში დარჩება. Და ბოლოს, მიგვაჩნია, რომ თუ კი იმ ათასობით ხელნაწერს, რომლებიც მხოლოდ ნოტების სახით შემოგვჭა ავაჟღერეთ ზემოთხსენებულ ბგერათარიგში, გავიგებთ ამ საგალობლების მიახლოებით ჟღერადობას. ახლა კი შემოგთავაზებთ ზემოთხსენებულ თანაბარდაშორებულ ბგერათარიგში აჟღერებულ სხვადასხვა სკოლების საგალობლებისა და სხვადასხვა კუთხის სიმღერების კოლაჟს. აქვე გვინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ არც ერთ ნიმუშში არ არის გამოყენებული ნახევარტონიანი ინტერვალი ან ნახევარტონიანი სვლა. ამასთანავე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ყველა ნიმუში 1 კილოშია, რომელსაც ჩვენ ზოგად ქართულად მივიჩნევთ. მადლობა გიხდით ყურადღებისათვის.
Thank you.
Oh.